მოგესალმებით, ეს არის გადაცემა კინოცოდვა. დღეს ვისაუბრებთ ფილმზე ეგვიპტის ღმერთები. Соти, сибрдзнис гмерти. მოგესალმებით, სოთ. წარმოიდგენდი, რომ შენი ყოფილი მოსწავლე ერთხელაც ეგვიპტის მეფე გახდებოდა? დიდი რას ლაპარაკობს? სიბრძნის ღმერთი რაბა წარმოიდგენდა, რომ მეფე ოსირისის ერთადერთი ვაჟი ოდესმე ეგვიპტის მეფე გახდებოდა? მე მგონი დედოფალმა მაგრა დააჯვა სოთს და ის ამას ვერც კი მიხვდა. და ხდება ასეთ. არაფერი, ეს უბრალოდ ჯარია, რომელიც აქამდე ვერავინ შეამჩნია. უდაბნოს მბრძანებელს არაჩვეულებრივი არ მიახავს. ასჯერ უფრო მდიდარი ნილოსის ნაყოფიერი მიწების მბრძანებელს კი ერთი მცველიც კი არ ახლავს თან, რომ მეფე ხმალზე წამოწმისგან ეხსნა. შემირგინე. რატომ? შენ არ ჩენ ადამიანებს, რომლებიც ვეღარაფერზე ოცნებობენ? რა? რას მოტიობ შეჩემა? ხალხი ვეღარაფერზე შერაიც იქნება ის კაცი ყოველღამით აი მკალზე ოცნებობს. ვინ წინ გადამიდგება, ყველა საფრთხე დაემუქრება. ბრძანა დიდმა სეთმა და შეკრებილ საზოგადოებას მომაკვდავ ოსირისზე მიუთითა. თუმცა, რამდენიმე წუთში დაავიწყდა ეს თავისი მუქარა და ჰორი ცოცხალი დატოვა. მოკვდავებო, ან მეტეყვანეთ, ან მონებად იქცებით. რაღაც ვერ ვატყობ, რომ სეთის წინაშე მუხლმოყრამ ხალხი მონობისგან იხსნა. მიუხედავად დაპირებისა, ეგვიპტელების სეთმა საცოდავ მონებად აქცია და უზარმაზარი ყლის ფორმის ნაგებობის ასაშენებლად იყენებს. უზომოდ მაღალი, ლამის სტრატოსფეროში თავგაყოფილი კოშკი სეთმა მამამისის, მზის ღმერთი რას საპატივსაცემო დააგო. თუმცა თავად მზის ღმერთი კოშკის სიმაღლის შესახებ შვილს გველურ კომპლიმენტს ეუბნება. კოშკი შევამჩნი, შენთვის აბაშენი. ცოდა უფრო მაღალი რომ იყოს, გზაზე გადამიდგებოდა. მთავარი არქიტექტორის თქმით, ეს მონუმენტი 7 მილიარდი გრანიტის ბლოკისგან შედგება და ის რამდენიმე წელიწადში ააგეს. სინამდვილეში, იმ პერიოდის ტექნოლოგიით მსგავსი ნაგებობის აშენებას რამდენიმე საუკუნეს მოუნდებოდნენ. გარდა ამისა, სეთი ადამიანებს მოკვდავებს უწოდებს. ამ ფილმში ღმერთები არ არიან მოკვდავები. მართალია ადამიანებზე დიდხანს სწოსხლობენ, მაგრამ უკვდავები ნამდვილად არ არიან და ძლიერი სურვილის შემთხვევაში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მათი დახოცვა. ბერნი დაგიდგებით გვერდში, მაგრამ ახლა არა. შეუტვინო ძუკნა, რას ქვია ახლა არა? სწორედ ახლა ღმერთების უმეტესობა ჰორის მხარესაა და უნდათ რომ ჰორმა სეთს დედის გლანდია მოუღოს. საერთოდ ვისკენაა ეს ხალი გაუგებარია? ნუ ფილმის მიხედვით სეთის ყოფილი ცოლია და პრინციპში, როგორც ყველა ქათამს ახასიათებს, მოძალე და ქმისადმი შიში მაინც აქვს. ამ უნიჭორჩევის ბრალია, რომ სეთმა ჰორს თვალები ამოუღო, ყოფილ ცოლს კი ფრთები დააჭრა. ასე მოქცევა არ იქნება გონივრული. მოიცა, სიბრძნის ღმერთმა ესესაა თქვა, რომ ჩარევა არ არის გონივრულიო? ანუ ყველას ერთდროულად რომ შეეტია სეთისა და მისი არმიისთვის და წიხლქვეშ გაეფინათ, გონივრული არ იქნებოდა? სეთის მეფობის დროს მონობაში ცხოვრება ხომ ძალიან გონივრულია შესირო? ან საერთოდაც სამეფო არმიას არ არის? მეფეზე ხელის აღმართვის შემდეგ სამოქალაქო ომი რატომ არ დაიწყო? რაგან უკითხაობაა? ბედნიერი დამთხოვის წყალობით ქურდი ბეკის შეყვარებული ზაია ეგვიპტის მთავარი არქიტექტორის მოსამსახურე ხდება, რომელსაც სახელმწიფოს უმნიშვნელოვანესი ნაგებობების ნახაზებზე მიუწვდება ხელი, მათ შორის სამეფო განძის დარბაზზეც. ყველა კარი ღიაა, მაგრამ საკმარისია ფანჯარა გაიღოს, რომ მაშინვე ძლიერი ორპირი ქარჩნდება. ზაია ბოროტი მესაკუთრის მონობაში ვიპოვე. სეთის მონების უმრავლესობა მშენებლობაზე მძიმე ლოდებს ეზიდება. ზაიას კი საოცრად გაუმართლა, რომ ასეთ ზღაპრულ ბაიტში სამსახური იშოვა და თანაც ღამღამობით ბაიტის პატრონის სექსუალურად დაკმაყოფილება არ უწევს. მაგრამ როგორ უნდა დამეხსნა ის? ეს იყო გიჟური დეებს შორის ყველაზე გიჟური იდეა. ბეკის მიერ შემუშავებულ ზაიას გადარჩენის გიჟურ გეგმას ფილმში არ გვაჩვენებენ. რასაც ბეკი შემდგომში აკეთებს, ზაიას თხოვნის შედეგია და არა მისი გიჟური გეგმის. უმდიდრესი ადამიანის სახლში შეუმჩნელად შეპარვა და გოგოსთან ერთად აკეთებით თავისუფლად წეირნობა ძალიან მარტივია. ძველი ეგვიპტური ტელესკოპი. ნადავლით დატოთული სეთი ქალაქში სწორედ მაშინ ბრუნდება, როცა ბეკმა ზანას მონახულება გადაწყვიტა და სათვალთვალო მოწყობილობაში ჩაიხედა. მოიცა, ლინზები ხან თელია, ხან დაზიანებული.
ფილმის მიხედვით მონების აშენებულ ამ კოშკს სეთი ამ სცენაში პირველად ხედავს. მთელი ამ დროის მანძილზე ამ ხელა ბალაყანას ვერ ამჩნევდა. თუ ქალღმერთის გაპობით დაკავებულს ამდენი წელი გარეთ გასახედა დარეცავა, სეთმა ოქრო დღისით მოიტანა. განძის საცავში კი ღამით ჩაყარეს, რომ ვიღაც ვიღაცებმა ადვილად გაქურდონ. ჰოლივუდურ ფილმებში ოდითგანვე არსებობდა ყრუ, ბრმა და დებილი დაცვა, რომელიც მთავარი გმირის გეგმას ყველანაირად ხელს უწყობს. ჰორის თვალთან მისასვლელი სასიკვდილო ხაფანგებით სავსე ხიდი ისეთ ადგილზე მდებარეობს, რომ განძის დარბაზში ოქროს ჩასაყრელი სასრიალოთი პირდაპირ მასზე მოხვედრა შეგიძლიათ. თუ არქიტექტორმა ქურდის ამ გზით შემოპარვა ივარაუდა, მაშინ საერთოდ რა საჭირო იყო ამ ხიდის აგება, თუ მის გარეშე ჰორის თვალის მოპარვა ფიზიკურად შეუძლებელი იქნებოდა? როგორც ჩანს, ძველ ეგვიპტეში არა მხოლოდ ტელესკოპი, არამედ ასანთი და ფოტოელემენტებიც კი გამოიგონეს. თუ ეს ლინზები მათზე ჩრდილის მოხვედრისას ხიდს კეტავენ, მაშინ გაუგებარია, რატომ არ გააქტიურდნენ, სანამ ბეკი ჩირაღდან საანთებდა. ისინი ხომ ბეკის მოსვლამდე ისედაც ჩრდილში იმყოფებოდნენ? ხაფანგების იდეა ინდიანა ჯონსის ფილმებიდან მოიპარეს, ა? რა აზრი ქონდა განძის საცავში ასეთი ეშმაკური დაცვის მექანიზმის გაკეთებას, თუ მათ საქმეს ათეულობით უბრალო დარაჯი უკვე შეასრულებდა? თუმცა შუბების ჰაერში ქნევა და ჰეი-ჰეი ძახილი უფრო მარტივია, ვიდრე განძის საცავში სირი მიდგომა. თეთრი გველი გმირების ზურგს უკან ქანდაკებას ამსხვრობს. მომდევნო კადრში კი ამ ქანდაკებას გმირები გვერდით ჩაუვენენ. გველები მათ ცხვირწინ მორბენალ გმირებს ცეცხლით რატომ არ წვავენ? და მხოლოდ მაშინ ტვინავენ ცეცხლის გამოშვებას, როცა გმირები კედელს ეფარებიან? გველებმა ეს ობელისკი რატომ არ გაანადგურეს, სანამ გმირები მის უკან იმალებოდნენ? გველები სრიალის დროს ქვის კონსტრუქციებს ანადგურებენ, თუმცა მომდევნო კადრში ყველაფერი ხელუხლებელია. ჰორმა ბოროტია სტარტე თავისივე ცულით რატომ არაკუჭა? გველი ხომ ხელს ვერ შეუშლიდა, ტიპი ჩმორივით მოტყდა. ჰეი, მეორე გველი სად არის? ალბათ სელფს იღებს. ბეკი აშკარად ფლეშ გორდონის შორეული ნათესავია, რადგან მას უზარმაზარი უდაბნოს გველი ფიზიკურად ვერ ეწევა. მთავარი გმირები რატომ შერბიან ტაძარში, რომელიც ინგრევა? ხომ შეუძლიათ უბრალოდ გვერდიდან შემოუვარონ? ჰატორი აქ საიდან გაიჩითა? ან ტაძრიდან ჩამოცვენილი ქვების ქვეშ თავისუფლად როგორ მოსეირნობს? იქიდან მას უხილავი გარსი იცავს. ეს გველი როგორ გათავისუფლდა, როცა ჰორმა ის ყბით მიაჭედა ლოდზე? თუ ის ასტარტემ გაათავისუფლა, მაშინ შუბი ყბაში რატომ დაუტოვა? სამახსოვროდ, გველი ავტომობილივით ფეთქდება. ბეკს მუხლებს ზემოთ უნდა ჰქონდეს წყლის დონე, რადგან ღმერთები მასზე მაღლები არიან. ჩვენთვის არავის აუხსნია სიბრძნის ღმერთი როგორ ჩაწუდა თვითკლონირების საიდუმლოს. მას თავისუფლად შეეძლო ღმერთების კლონები შეექმნა და სეთი რაოდენობრივი უპირატესობით დაემარცხებინათ. მაგრამ, როგორც წესი, ცენტრალური პერსონაჟები სიმპათიურები არიან. ამ ფილმში კი ჰორი ისეთი პრიმიტიული დებილი როჟაა, რომ გულშემატკივრობის სურვილიც კი არ გიჩნდება. სეთი მამაკაცურია, საინტერესო ტიპი ჩანს. შეიძლება მან გაიმარჯოს. ვიცი როგორ შევძვრე სეთის პირამიდაში. საკუთარ ძალას სწორედ მანდინახავს, არა? ბეკმა ასობით გრაგნილს შორის არა მხოლოდ შემთხვევით მიაგნო იმ პირამიდის ნახაზებს, სადაც სეთი საკუთარ ძალას ინახავს, არამედ ხუთ წუთში გაარკვია პირამიდის დანიშნულება, მისი მდებარეობა, მის შიგნით არსებული ვითარება და მოსალოდნელი დაბრკოლებების გადალახვის გზებიც. ქურდბაცაცა ღარიბმა მონამ საიდან იცის წერაკითხვა? განათლება სად მიიღო? ტიპი სახელმწიფო მნიშვნელობის ნახაზებს შიფრავს, არადაწესით ჯვარედინი ხაზებით უნდა აწერდეს ხელს. ფილმის დასაწყისში მოსამსახურე ქალები სეთს წელამდე წვდებოდნენ. ბეკი ლამის მხრებამდე წვდება. პერსონაჟების პროპორციების მენეჯერმა მაგრად ისაჭკავა. მორიგმა ანტაგონისტმა სამყაროს განადგურება გადაწყვიტა, მიუხედავად იმისა, რომ ამ საქმიდან სარგებელს ვერ მიიღებს. დაუშვათ დედამიწას ქაოსი მოიცავს. თქვათ და სეთი ფიზიკურად უკვდავი გახდება. და მერე რა? დილდოს ფორმის მონსტრის მიერ გაყმის ძირებულ პლანეტაზე მარადიულად მარტო იხეტიალებს? თუ სეთს სოთის ტვინი გადაუნერგეს, ის სეთის სხეულის მქონე სოთად უნდა ქცეულიყო და არა სოთის ცოდნით აღჭურულ სეთად. ძველ ეგვიპტური ელექტროშედუღების აპარატი. ამას ვერც ერთი ღმერთი ვერ გაუძლებდა. მე ერთი ღმერთი არ ვარ. ყველა მიცის, რომ სეთს ფრთები არ აქვს. მზის ღმერთი თავისი ვაჟის სტუმრობით გააოცებული უნდა ყოფილიყო და საკუთარი თავისთვის ეკითხა, ხომალდზე სეთი ფრთების გარეშე როგორ ამოფრინდებოდა? პასუხი მარტივია: ვერანაირად. გამოდის ფრთები ვიღაცასა ახია და რაღაც თესლობას გეგმავს. მე ამბოხე ვაჟის მოსაკლავად კი გაცილებით დიდი ძალის გამოყენება მართებდა ამ ბებერ კუანას. მისტიური სფინქსი სეთის სასიცოცხლო ცეცხლს იცავს, მაგრამ ნებისმიერს, ვინც მის გამოცანას სწორად უპასუხებს, შეუძლია ცეცხლი აიღოს და გამოიყენოს, როგორც უნდა. ასეთ უვარგის დარაჯს სამსახურიდან უნდა გააჯმეინო. შუ ნახვე,
ეს არის ყველაზე საუკეთესო არქიტექტურული მიღწევა მათ შორის, რაც გიოდეს მე არსებობდა ნიარსებებს. შენ რა გამტაცებლები ექსკურსიაზე ყავს? კოშკის ჩამონგრევის მომენტში ვხედავთ, რომ დიდი გველი აპოფიზი ქალაქით კიშკაობს, სანამ ჰორი ბაბუამისის მზის ღმერთის გასასოცხლებლად პლანეტის ორბიტაზე აფრინდა. ბარა, ფილმის ფინალში ქალაქი თითქოს და ჯადოსნური ჯოხის ერთი აქანევით მომენტალურად აღადგინეს. დასკვნა: სეთი და ოსირისი მზის ღმერთის რას შვილები არიან, რომელიც კოსმიური კრეისერით დედამიწას წრეს არტყამს, ჯაჭვით მზეს მიათრევს და ყოველღამით ჩვენი პლანეტის დაგემოვნებით გახელებულ გიგანტურ გველს ებრძვის. როცა სეთმა ყველა ღმერთი ამოხოცა და ფაქტობრივად მთელ ეგვიპტეს პირში მიცა, მამამისს პრეტენზიებით ესტუმრა: ეს მზის ღმერთი მაგარი ნაბოზარი ტიპია და აი რატომ მან პირველ ვაჟს ოსირის ნამდვილი სამოთხე უსახსოვრა, მეფობა უბოძა და შვილებიც მისცა. აი მის ძმას სეთს კი შვილის სკოლის უნარი წაართვა და უდაბნოში გააჯმევინა, სადაც სეთმა 1000 წელი გაატარა და ყოველ დღე თვით გადარჩენისთვის ბრძოლა უწევდა. როცა საუკუნეების მანძილზე უდაბნოში ყვერები გეხარშება, შენი ძმა კი სმაჭამას, ჟიმაობას და მეფურ განცხრომას არიგლებს. კითხვა გაგიჩნდება, რა მიზეზით გადაგიწყვიტა მამიკომ ასეთი ფარჩაკი ბედი? ხოდა სეთსაც ყელში ამოუვიდა და თავისი ძმა ოსირისი კარგად მიაკლა, რომელსაც არაფრით დაუმსახურებია ზღაპრული ცხოვრება. სეთი მამიკოს ეკითხება: მამა, ასე რატომ მომეკეციო? მამა კი პათოსით პასუხობს: შვილო, ეს შენი გამოცდა იყო, თუმცა ჯერ კიდევ ბოლომდე არ გაგივლიაო. აი ჩათლახი. ოსირისმა კი გამოცდა წარმატებით ჩააბარა, ძალაუფლებას ყლესავით არ ჩააფრინდა და ეგვიპტის ტახტსა და გვირგვინს თავის ვაჟს აძლევდაო. რა მაგარი გამოცდა არა? მთელი ცხოვრება მეფობდე, წინ და უკან ჟიმაობდე და ჭამასმას არიკლებდე, რათა შემდეგ ძალაუფლება შვილს გადასცე და ჟიმაობა და სმაჭამა კვლავ გააგრძელო. ხო, კარგი, კარგი. სეთის ლოგიკურ კითხვაზე, რატომ დამატეხე თავს ეს სასტიკი გამოცდაო, მზის ღმერთი პასუხობს: იმიტომ, რომ ჩემი ადგილი დაიკავო. ამ ხელა ღმერთი კაცი ხარ, რას მოდიალობ? საკუთარ შვილს ყველაფერი კარგი წაართვა, საუკუნეთა მანძილზე ნაგავში აცხოვრა და ამ ყველაფრის ჯილდოდ დედამიწის გარშემო ხომალდით მარადიულად მარტოდ მარტო ფრენა და ყოველღამით გიგანტურ გველთან ბრძოლა დაუწესა? მზის ღმერთი რა სერიოზულად ფიქრობდა, რომ უდაბნოში 1000-წლოვანი დამცირებული ცხოვრების შემდეგ სეთი ამჯერად კოსმოსში განაგრძობდა მარტოხელა იდიოტიურ ცხოვრებას? რა გასაკვირია, რომ სეთმა ჯერ ოსირისი გაისტუმრა იმ ქვეყნად და მერე მამამისიც ზედ მიაყოლა. მე პირადად სეთს უფრო გულში მაქტიურობდი. ღირსეული მემკვიდრის აღზრდის მზის ღმერთისეულ მეთოდებსა და მოტივებზე მაგრად გამეცინა. 1000-წლეულების მანძილზე აკეთეკით მზის თრევა და გველთან ბრძოლა თუ ყელში ამოუვიდა, რამდენიმე შემცვლელი რომ დაექირავებინა არ ჯობდა? მოგეწონა ვიდეო? მაშინ დალაიქე, გაუზიარე მეგობრებს, გამოიწერე არხი და დააკომენტარე. მომავალ შეხვედრამდე.